მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მეც პრილში მადლობას მოვხდი ფონდის შესაძლებლობისთვის, რომ ეწარმოებინა ეს კვლევა და რაც უკვე აღინიშნა, ის რომ 1999 წელი და განსაკუთრებით 9 აპრილი დღეს ერთგვარ სიმბოლოდ იქცა დღევანდელი საქართველოსთვის, ამას რა თქმა უნდა ვეთანხმებით, თუმცა შევეცადეთ ჩემ კვლევაში მესაუბრა არა ამ დღის ახმაზე დღევანდელი გადმოსახედიდან, არამედ მეტად მესაუბრა იმაზე, თუ როგორ იქცა 1999 წლის 9 აპრილი ერთგვარ წყალგამყოფად საქართველოს ისტორიის ოფიციალური გააზრების კუთხით. და ამ შემთხვევაში მეც რამდენიმე დათქმას გავაკეთებ. საუბრისას ჩვენ მოგვიწევს ასე ვთქვათ, შევეხოთ არა მხოლოდ 99 წლის ამბებს, არამედ უფრო ძველ ისტორიას, ეს იქნება პირველ რიგში 1918-21 წლების მოვლენები. თუმცა ამ შემთხვევაში ვისაუბრებთ არა ჩვენს დამოკიდებულებაზე ამ პერიოდის მიმართ, არამედ იმაზე, თუ როგორ ხდებოდა ამ თარიღების, ამ ასე ვთქვათ, საქართველოს ისტორიის ნაწილის გააზრება სწორედ 80-იან წლებში. რატომ არის მნიშვნელოვანი ეს თარიღები? ორ მათგანს მოგახსენებთ, ეს არის 25 თებერვალი, რომელიც იქნება სინონიმი, ასე ვთქვათ, საქართველოს გასაბჭოების და 26 მაისი, რომელიცაც გამოვიყენებ სინონიმად საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადებისთვის. შეიძლება ითქვას, რომ ზოგადად ისტორია და ისტორიის თხრობა, მისი ნარატივი, ერთგვარ იდეოლოგიურ ბაზისსაც წარმოადგენს სახელმწიფო პოლიტიკისათვის. და საბჭოთა კავშირის შემთხვევაში მე ვთვლი, რომ სწორედ ამ ეპოქის შესახებ თხრობა, 1918-21 წლების შესახებ თხრობა წარმოადგენდა ერთგვარ საფუძველს იმისათვის, რომ საქართველოს დარჩენილიყო საბჭოთა რესპუბლიკად და მეორე დარჩენილიყო საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში. შევეცადე სქემის სახით წარმოვედგინა საბჭოთა ნარატივი, რომელიც ასახული იყო პირველ რიგში სახელმძღვანელოებში, უბრალოდ პირველ რიგში კონსტიტუციაში პრეამბულის სახით, რაც ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია, ასევე სახელმძღვანელოებში და ამ მოვლენების გმირებს ვთქვათ, დიდი პატივი მიეგებოდა დღესასწაულების გზით, არსებობდა მათი მონუმენტები, მათი მუზეუმები და ასე შემდეგ. და რა იყო მნიშვნელოვანი სწორედ იმ მოვლენებში, რომლებზეც აკვადორმა გამახვილებული. პირველი და მნიშვნელოვანი ფაქტი ეს იყო დიდი ოქტომბრის რევოლუცია, რომელიც ასე ვთქვათ, წარმოადგენდა და წარმოდგენილი იყო საბჭოთა ნარატივში როგორც საწყისი, ასე ვთქვათ, პროგრესის. თუმცა რადგან არ ხდებოდა ამ რევოლუციის თანავე საქართველოშიც საბჭოთა წყობის დამყარება, ვთქვათ, ისტორიის манипуляციის გზით იყო ასე ვთქვათ, ჭრა და ერთგვარი ტრანზიტი საქართველოში საბჭოთა ხელისუფლების დამყარებასთან, რომელიც 4 წლის შემდეგ მოხდა. შესაბამისად, საქართველოს ისტორიის ერთგვარი აღმავალი ხაზი იწყებოდა სწორედ 25 თებერვალს 1921 წელს. და ეს თარიღი ფასდებოდა როგორც საქართველოს ისტორიის, ასე ვთქვათ, გამორჩეული თარიღი, რომელსაც შემდგომში მოყვებოდა ყოველგვარი წარმატება და მის გამოვლენა იყო მაგალითად დიდი სამამულო ომი და ასე შემდეგ. თუ გადაისინჯებოდა ეს ნარატივი, მაშინ ჩვენ მივიღებდით, ასე ვთქვათ, პრობლემას საბჭოთა კავშირის არსებობის დასაბუთებასთან დაკავშირებით. შესაბამისად, საბჭოთა კავშირი ეწინააღმდეგებოდა ყოველ მხრივ ამ პერიოდის, ასე ვთქვათ, განხილვას და გადაფასებას. და ეს გადაფასების, ასე ვთქვათ, შეფერხება გაგრძელდა იმ პერიოდშიც კი, როდესაც ზოგადად ისტორიის გადაფასებას განსაკუთრებული მნიშვნელობა მიენიჭა საბჭოთა კავშირში, ეს იყო საჯარო პოლიტიკის დასაწყისი და განსაკუთრებით 1987 წელს გორბაჩოვის მიერ გამოცხადებული პოლიტიკა, რომლის მიხედვითაც ისტორიაში არ უნდა დარჩენილიყო თეთრი ლაქები და ასეთ თეთრ ლაქად ამ პერიოდისთვის, როგორც ხედავთ, რჩებოდა სწორედ 1918-21 წლების მოვლენები, რომელსაც ჩვენ აწი უკვე ვიცით, რომ ამ პერიოდში არსებობდა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა, რომელსაც გააჩნდა, ვთქვათ, ასე ისე გამართული პოლიტიკური სისტემა და რომელიც წარმოადგენდა, ასე ვთქვათ, საქართველოს დამოუკიდებლობის გამოხატულებას. და ეს ნარატივი ხშირ შემთხვევაში გამოიწვევდა ხოლმე მხოლოდ და მხოლოდ მიტინგებზე, რომელზეც უკვე საუბარი იყო. შესაბამისად, საბჭოთა კავშირი და ცენტრალური ხელისუფლება შეეცადა ერთგვარი კონტროლი აეღო ისტორიის გადაფასების პროცესზე და მოექცია ჩარჩოებში, რადგან მიტინგებზე ხშირად ჟღერდა ხოლმე საქართველოს დამოუკიდებლობის, ასე ვთქვათ, გახსენება და მათ შორის 26 მაისის გახსენება. 1997-98 წლებში ისტორიკოსებმა ოფიციალურ, ვთქვათ, კვლევებში, რომლებიც ასევე ოფიციალურ გაზეთებში იბეჭდებოდა, სცადეს 26 მაისი წარმოეჩინათ როგორც ერთგვარი შემადგენელი ნაწილი იმ პროცესზე, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ, ანუ
1918 წელს საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადება გახდა საბჭოთა საქართველოს ისტორიის ნაწილი, ასე ვთქვათ, ერთგვარი წინაპირობა შემდგომში საქართველოში საბჭოთა ხელისუფლების დამყარებისათვის. თუმცა ამ შემთხვევაში როგორც ხედავთ, კითხვის ნიშნულს არ დგებოდა საბჭოთა კავშირის არსებობა და საქართველოს მის შემადგენლობაში ყოფნა. აი ეს საკითხი უკვე დაისვა სწორედ 9 აპრილის შემდგომ. ზოგადად პრესაში, რასაც გავეცანი, განცხადებებს 9 აპრილთან დაკავშირებით, შეფასებებს ხშირად ჩანს ერთგვარი იქამდე ვთქვათ ფორმალური ხარეს წარმომადგენელთა ვთქვათ ინტელიგენციის ასე შემდეგ კომენტარები იმის შესახებ, რომ თურმე დამოუკიდებლობა, რომელიც თუნდაც კონსტიტუციით გაწერილი იყო საქართველოსთვის, ყოფილა ფიქცია ერთგვარი და ის არ წარმოადგენდა სინამდვილეს, რომ სუვერენიტეტი ასე ვთქვათ იყო მხოლოდ ბრუსელზე და მაგალითად მუხრამაჭოვარიანი აცხადებდა, რომ 9 აპრილი შესაძლოა კიდევ გამეორდეს, რადგან ჩვენ არ გაგვაჩნია დამოუკიდებლობა. რაც ასე ვთქვათ ინტელიგენციის წარმომადგენლების მხრიდან ალბათ იქამდე ვერ გაჟღერდებოდა ასეთი განცხადება. და შესაბამისად უკვე 9 აპრილის შემდგომ ისტორიკოსები იწყებენ გადაფასებას როგორც საქართველოს დამოუკიდებლობისა 1918-21 წლებში, ისე საქართველოს გასაბჭოების მოვლენისა. პირველ რიგში ხდება ასე ვთქვათ ინფორმაციის დაგროვება და ვთქვათ სიცარიელის შევსება ამ ოქტომბრის რევოლუციის და გასაბჭოების მოვლენებს შორის და ისტორიკოსებმა იწყეს კვლევა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის შესახებ. რაც მთავარია კვლევებში, რომლებიც განსაკუთრებით სწორედ 26 მაისისთვის 1999 წლის 26 მაისისთვის იბეჭდებოდა ოფიციალურ გაზეთებში, მათ შორის კომუნისტში, სახალხო განათლებასა და სხვაგან, უკვე დაიწყო საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის რეაბილიტაცია. თუ იქამდე საბჭოთა ნარატივით ეს სახელმწიფო რეალურად იყო ფიქცია, წარმოადგენდა თქვათ იმპერიალისტური დასავლური ძალების კონტროლის ქვეშ მყოფ წარმონაქმს, მოხდა მისი გარდაქმნა საქართველოს და ქართული ხალხის ასე ვთქვათ თავისუფლების გამოვლინებად, წარმატებულად შეფასდა იქ მიმდინარე ვთქვათ პოლიტიკური პროცესები და ასევე საზოგადოებრივი ცხოვრება. ასე ვთქვათ შეიქმნა უკვე საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის სახე, როგორც საქართველოს ოქროს ხანისა უახლოეს ისტორიაში. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? თუ ჩვენ ვიტყვით, რომ საქართველოს გასაბჭოებამდე არსებობდა ასე ვთქვათ ოქროს ხანა, მაშინ ძალიან არალოგიკური ხდება იმის მტკიცება, რომ საქართველოს გასაბჭოება იყო ზოგადად საჭირო 25 თებერვალს 1921 წელს. შესაბამისად დაიწყო კითხვების დასმა ამ მიმართულებითაც, როგორც კვლევებში, და რაც ალბათ ჩემთვის პირველში აღმოჩენა იყო ოფიციალურ დონეზეც. 1999 წლის 25 მაისს მოსკოვში გაიხსნა სახალხო დეპუტატთა ყრილობა, ეს გახლდათ საბჭოთა კავშირის შესაძლოა უმაღლესი წარმომადგენლობითი ორგანო, რომელზეც ქართველი დეპუტატებიც იმყოფებოდნენ და ქართულმა დეპუტატებმა მათმა ჯგუფმა დააყენეს ასე ვთქვათ მოთხოვნა ყრილობის წინაშე შესწავლილიყო საქართველოს ანექსიის ფაქტი. ასე შეაფასეს მათ 25 თებერვლის მოვლენები. შესაბამისად ეს ფაქტი, ეს მოვლენა არის მნიშვნელოვანი იმდენად, რამდენადაც ამის შემდგომ ის მოთხოვნები, რომლებიც ჟღერდა მხოლოდ მიტინგებზე, არაფორმალურ წრეებში, ის შეფასება, რომელიც ჟღერდა მხოლოდ და მხოლოდ არაფორმალურ წრეებში, გახდა უკვე ოფიციალური მოთხოვნა საქართველოს ჯერ კიდევ საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკისა. და შემდგომში უკვე ასე ვთქვათ ჯაჭვური რეაქცია მივიღეთ, როგორც ოფიციალურ დონეზე დოკუმენტების მიღების მხრივ, ისე კვლევის მხრივ, გაგრძელდა კვლევები, რა თქმა უნდა, პირველი რესპუბლიკისა და გაგრძელდა კვლევები საქართველოსა და საბჭოთა რუსეთის ურთიერთობებისა 1918-21 წლებში. ამ მხრივ რამოდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი წამოვიდა წინ, მათ შორის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო იმის წარმოჩენა, რომ 1920 წლის 7 მაისს საბჭოთა რუსეთმა აღიარა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დამოუკიდებლობა და შესაბამისად უკვე 25 თებერვლისათვის მას სამართლებრივად წესით არ უნდა ქონოდა უფლება ასე ვთქვათ წითელი არმია მიეშველებინა იმ აჯანყებისათვის, რომელსაც საბჭოთა ნარატივით მიაშველეს ეს ჯარი და ეს შემდეგაც მოხდა საქართველოს გასაბჭოება. და ამ მიმართულებით ისტორიკოსთა კვლევებმა გადაინაცვლა უკვე ოფიციალურ ორგანოებში 1999 წლის
ივნისში შეიქმნა კომისია, რომელსაც ევალებოდა სწორედ ამ ხელშეკრულების შესწავლა იურიდიული და ისტორიული მიმართულებით და შესაბამისად ამ კომისიის დასკვნა, რომელიც უკვე 1999 წლის ნოემბერში გამოქვეყნდა და ეს მოხსენება გაკეთდა საქართველოს უკვე უზენაეს საბჭოში. ამ დასკვნის მიხედვით 1921 წლის თებერვალ-მარტის მოვლენები უკვე ოფიციალურად შეფასდა როგორც საქართველოს ჯერ ოკუპაცია და შემდეგ ფაქტობრივი ანექსია. შეიძლება ითქვას, რომ უკვე 1999 წელს საქართველოს ხელისუფლებამ ოფიციალურად აღიარა, რომ ის წარმოადგენს ანექსირებულ სახელმწიფოს. და შემდეგ უკვე ჯაჭვური რეაქციით აქ კიდევ რამოდენიმე დოკუმენტია საუბარი, რომლებიც უკვე 1990 წელს იქნა მიღებული. ოთოში ამ დოკუმენტების მთავარი სათქმელი სწორედ ის არის, რომ პირველ რიგში ეს ანექსია და ამ ანექსიის შედეგად შექმნილი ორგანოები, მათ შორის საბჭოები, რომლებიც ჯერ კიდევ მართავდნენ სახელმწიფოს, იყო უკანონო. შემდეგი სათქმელი ის იყო, რომ ის ორგანოები, რომლებიც გაუქმდა, ანუ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ორგანოები, იყო ჭეშმარიტი და ქართველი ხალხის ნების გამომხატული შესაბამისად, მათი გამოუქმებელი აქტები გაბათილდა და უკვე საბოლოოდ ჩვენ მივიღეთ 20 ივნისის დადგენილება, რომლის თანახმადაც უნდა დაწყებული იყო იმ მექანიზმის შექმნა, რომელიც შესაძლებლად გახდიდა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენას. თუმცა უკვე ეს პროცესები ხელში აიღო იმ ძალამ, რომელიც იმთავითვე ქუჩაში იცავდა ამ პოზიციას, ამ ნარატივს, რომელიც მიხედვითაც 25 თებერვალი იყო ანექსიის თარიღი და უკვე 28 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ, როდესაც უზენაეს საბჭოში უმრავლესობით მოვიდნენ ეროვნული მოძრაობის წარმომადგენლები, უკვე დაიწყო ერთგვარი ტრანსფორმაცია. ეს ტრანსფორმაცია უკავშირდებოდა საქართველოს სახელწოდების შეცვლას, ანუ საქართველოს სოციალისტური რესპუბლიკა გახდა საქართველოს რესპუბლიკა, მისი დროშა, გერბი, ჰიმნი აღდგა და ეს იყო საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის სიმბოლიკა. საინტერესო ფაქტია, რომ უზენაეს საბჭოს პირველ სესიაზე სიტყვით გამოვიდა ნოე ჟორდანიას ვაჟი, რომელიც ასე ვთქვათ, კიდევ ერთხელ მიანიშნებდა საქართველოს ხელისუფლების მცდელობაზე, მიანიშნებინა, რომ საქართველოს წარმოადგენდა არა საბჭოთა საქართველოს მემკვიდრეს, არამედ ის საკუთარ წარსულს ეძებდა სწორედ 1918-21 წლებში არსებულ სახელმწიფოსთან. და ამის შემდგომ უკვე იწყება ნარატივის სრული გარდაქმნა იმისა, რომელიც აქამდე წარმოგიდგინეთ და უკვე 1990 წლისთვის სკოლის პროგრამებში სამწუხაროდ სახელმძღვანელო არ განახლებულა უახლესი ისტორიისა. შესაძლოა ამ პროცესს დავაკვირდი სკოლის პროგრამების მიხედვით უახლესი ისტორიის ნარატივმა მიიღო შემდეგი სახე. აქ უკვე ასე ვთქვათ, ერთგვარად გაქრა ის დადებითი მოვლენები, რომლებიც იქამდე უკავშირდებოდა საბჭოთა ისტორიას და მათი ადგილები დაიკავა საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადებამ. ერთგვარ ოქროს ხანად იქცა და ეს განგრძობითი თხრობა მიეწერა სწორედ 1918-21 წლების მოვლენებს, ხოლო შემდგომი ისტორია მთლიანად, რომელიც იქამდე ისეთ განგრძობითი ხაზი იყო და ვთქვათ კოლმეურნეობის წარმატებებს ან მეორე საუკუნის გამარჯვებას ვთქვათ ხაზს უსვავდა, ამ განგრძობითი თხრობის მაგალითად ჩვენ მივიღეთ ეს ვთქვათ წერტილოვანი თხრობა, რომელშიც ეს წერტილები იყო საქართველოს ქართული ხალხის ეროვნულ განმათავისუფლებელი ბრძოლის გამოხატულებები. გნებავთ მაგალითებიც, რომ ვთქვათ 1900 რიგში 1921 წელს გაწეული წინააღმდეგობა წითელი არმიისათვის, შემდგომში 1924 წლის აჯანყება, 56 წლის და 78 წლის მოვლენები, რომელზეც უკვე იყო საუბარი და მის დაგვირგვინება იყო უკვე თავად 9 აპრილი, რომელიც იმთავითვე ჩაეწერა და ეს სწრაფად დასახვა ჩემთვის უცნაური იყო, მაგრამ ფაქტია, რომ 1990 წელს უკვე სკოლის პროგრამაში 1999 წელი შესული იყო როგორც ეროვნული განმათავისუფლებელი მოძრაობის გამოვლენა. და შევეცდები შევაჯამო, რატომ არის ეს ყოველი ჩემი არის მნიშვნელოვანი. პირველი, ამ წელს განვითარებულმა მოვლენებმა შექმნა მყისიერი საფუძველი იმისათვის, რომ უკვე 1991 წელს გამოცხადებული იყო საქართველოს დამოუკიდებლობა. ეს დამოუკიდებლობა გამოცხადდა არა ასე ვთქვათ ამ გამოცხადებას ახლდა ნიადაგი, ანუ სალკე თემა როგორ აფასებდნენ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკას შემდგომში დამოუკიდებელ საქართველოს ლიდერები. საქმე იმაშია, რომ 1991 წლის 9 აპრილს ზოგადად გამოსახურდიამ გამოაცხადა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა.
აღდგენა 1918 წლის 26 მაისის დამოუკიდებლობის აქტის საფუძველზე. ანუ 1999 წელს ისტორიის გადაფასებამ შექმნა პირველ რიგში სამართლებრივი საფუძველი იმისთვის, რომ საქართველოს გამხდარიყო დამოუკიდებელი სახელმწიფო და მეორე 1999 წლის მოვლენება მათ შორის 9 აპრილმა შექმნა ემოციური საფუძველი იმისთვის, რომ სწორედ 9 აპრილს უკვე 2 წლის შემდეგ გამოცხადებული იყო საქართველოს დამოუკიდებლობა. შეიძლება ნაკლებად ვისაუბრებ იმაზე, დღევანდელი გადამოსახედიდან რას ნიშნავს ეს ყოველივე, თუმცა მე მგონი ფაქტია, რომ დღესაც კი საქართველოს ისტორიის მონახაზი, რომელსაც ჩვენ სკოლებში ვეცნობით, სწორედ ასე გამოიყურება და ეს სახე მან სწორედ 89-90 წლებში მიიღო. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.